ორგანიზაციად მანისელების წმურად იმყოფება და ქალაქ მანისის სოფო განთლებსა და ჯავახის საბავშვო ბაღში და აღსაზრდელებს უთანა ანიმაციური ფილმი. დროვანდელი დღე პატარებისთვის დატვირთული იყო ბედნიერების სიხარულისა და გართობის გარდა, რამაც ჩვენში გამოიწვია განსაკუთრებული ემოცია. ვფიქრობ, რომ დღეს ჩვენს პატარებს ვაჩვენებთ ერთი ლამაზი დღე. ჩვენი ორგანიზაცია აგრძელებს ბაღებთან თანამშრომლობას და უფრო მეტი აღსაზრდელის გახაზვას.